სააგენტო ბესთ მოდელსი ბოლო 6 წლის განმავლობაში სხვადასხვა რეგიონებსა და ქალაქებს სტუმრობს და რეგიონის მის და მისტერ სავლენს. გამარჯვებულები რამდენიმე ასაკობრივ კატეგორიებში ვლინდებიან. ბესთ მოდელსმა ტრადიციას არც წელს უღალატა და ქუთაისში, ზუგდიდსა და თელავში სანახაობრივი კონკურსი ჩაატარა. ჩვენ ბესთ მოდელსთან ერთად ქალაქ თელავს ვესტუმრეთ. ფინალურ გალაშოუ სასტუმრო ჰოლიდეი ინ თელავმა უმასპინძლა. ღონისძიებას პროექტის ხელმძღვანელი კახი ხაბეიშვილი წარუძღვა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ქალაქ თელავს, კახეთის რეგიონს, დიდი მადლობა მასპინძლობისთვის ჰოლიდეინს, როდესაც მრავალფეროვანი და მართლაც ორიგინალური საღამო შედგა. ძალიან დიდი მადლობა ჩემს გენერალურ სპონსორს ქალაქ თელავის მარანს და მენეჯერს ქალბატონ სალომე ჭუმბაძეს. ძალიან დიდი მადლობა ნაზი ჩიდრაშვილს, ქალბატონ თამარ ლაზარიაშვილს, ყველა თითოეულ ჟიურის წევრს, სილამაზსა და ესთეტიკის ცენტრს X-ი, რომელმაც ასევე ჩვენი ჟიურის წევრების ვარსკვლავაზე და ვიზაჟზე იზრუნა. თითოეულ მშობელს იმთელი კვირის განმავლობაში, რაც შრომა მათ გაწიეს და დეფილეს მასტერკლასებისთვის, რა თქმა უნდა, გვერდსვერაული მადიშონიას, რომელმაც უდიდესი შრომა გაწია ამ ბავშვებთან. ყველა წარმატებებს ვუსურვებ. ძალიან დიდი მადლობა აი ყველა ადამიანს ამ სიყვარულისთვის, სითფოსთვის. და მე წარმატებები მინდა ვუსურვო თითოეულ მათგანს, მე დავასახელე ჩემი ტოპ 10-ული, რომელსაც სულ რაღაც ორ დღეში წარვადგენ უკვე გორინში, მისტერ და მის გორი 2023-ის ფინალურ შოუს, სადაც ისინი წარსდგებიან შეურისა და მაყურებლის წინაშე. და ძალიან ძალიან დიდი მადლობა მარიამ მერიანაშვილს, ანან ნახუცრიშვილს, მარიამ ფირანიშვილს და მარიამ ქოჩახიას და გიორგი ვართაგავას. იმ ჩემს ანუ ოჯახის წევრებს, იმ გუნს, რომლებიც ამდენი წელია მომყვებიან და ზრუნავენ ამ ყველაფრისთვის, რომ ყოველთვის წლიდან წლამდე არამარტო თელავი, საქართველოს ყველა რეგიონი იყოს ძალიან წარმატებული და ძალიან კარგი. ასე რომ დიდი მადლობა ყველას და რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მადლობა უკვე მეხუთე წელია მხარს მიჭერს ნიკო სულხანიშვილის სახელობის სამუსიკო სასწავლებელი და მისი დირექტორი ქალბატონი ლელა ოდიკა. Music Box-ი, რა თქმა უნდა, ჩემი უცვლელი მედია მხარს მიჭერს. ჟიური წელსაც ვარსკვლავური და მრავალფეროვანი იყო. კომპეტენტურმა ჟიურიმ ბევრი ფიქრისა და მსჯელობის შემდეგ გამარჯვებულები გამოავლინა. მის თელავი 2023 მარიამ მამუკელაშვილი. ძალიან ბედნიერი ვარ ამ ტიტულით. ეს ტიტული რომ დავიმსახურე. ვარ ძალიან ბედნიერი და მოხარული, რომ შესაძლებლობა ისეთი ლამაზი ბავშვები შეაფასო კახეთის რეგიონში. პარალელურად ტარდება მისტერ და მის გორი 2023, სადაც პედაგოგი ვარ და უშუალოდ მე ვამზადებ ბავშვებს ფინალურ გალაშოუსთვის. ძალიან მიხარია, რომ კარგი წევრები ყავდნენ წლიანი კონკურსზე და ამოდროულად მე ვთქვა, რომ ტოპ მოდელ უნივერსიტე წელ საქართველოს წარმოადგენ მე და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეჩვენი რეგიონები და მთელი საქართველო მეკულ შემოტკივრებს და მადლობა თქვენ რომ ხართ ჩემს გვერდით. ღონისძიების გენერალური სპონსორი გალაქტიონის მარანი იყო, რომელმაც ღონისძიების ბოლოს მოწვეულ სტუმრებსა და ჟიურის წევრებს უმასპინძლა. ჩვენი კომპანია გალაქტიონის მარანი მასპინძლობდა მისტერ და მისის თელავი 2023 კონკურს. ყავდა ასევე ჩვენი რჩეული გალაქტიონის მარანს. ძალიან რთული იყო გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ ჩვენი აზრები და ჟიურის აზრები დაემთხვა ერთმანეთს, საბედნიეროდ და მიხარია, რომ მის თელავი 2023 ასევე გახდა ჩვენი რჩეული. კიდევ ერთხელ ბატო კახის წარმატებებს ვუსურვებთ. ჩვენ ყოველთვის მზად ვართ, როდესაც კახეთში გადაწყვეტთ, რომ მსგავსი ტიპის ღონისძიებები ჩაატაროთ, სიამოვნებით გიმასპინძლოთ, რადგან კიდევ ერთხელ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია კახეთის რეგიონის ესე წარმოჩენა. პროექტის ოქროს სპონსორები კი გახდნენ სილამაზისა და ესთეტიკის ცენტრი X-ი, ორგანიზაცია თელავი ჩემი ქალაქია, რომლის დამფუძნებელია თამარ ლაზარიაშვილი და მუსიკალური სტუდია თელავი, რომლის დამფუძნებელი გახლავთ ნაზი ჩიდრაშვილი. თელავის შემდეგ ბესთ მოდელსმა გამარჯვებულები გორში გამოავლინა. წელს საკუთარი მის და მისტერი ასევე ეყოლება ქობულეთს და ოზურგეთს.